კახის აქვს შენთვის რაღაც სათქმელი და მოდი ვნახოთ ვიდეო და ერთად. ანუკა, მინდა მოგილოცო დღევანდელი დღე. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ძალიან მიყვარხარ და ვარ უბედნიერი ესე ადამიანი. რომ ღმერთმა შენი თავი მაჩუქა. ძალიან დიდი მადლობა შენ, ძალიან დიდი დამსახურება შენი სამი ანგელოზი, რომელიც მომაჩუქე. მე ვარ უბედნიერესი მამა, რომ მყავს ასეთი ოჯახი და მინდა კიდევ ერთხელ იცოდე, იყო დარწმუნებული იმაში, ყველაზე დიდი სიმდიდრე, რაც მე გამაჩნია ამ ქვეყანაზე, ეს ხარ შენ და ჩვენი პატარები და ჩვენი ოჯახი. ძალიან მაგრად მიყვარხარ და ყველაფერი საუკეთესო მოგესმენ. ეს არის ცრემლების გარეშე. ყველამ ტირით. ანუკას ცრემლებმა ჩვენც აგვატირა და სრულიად. ეს ჩემი რა, იმიტომ რომ ძალიან ის ემოციური ვარ. უკაცრავად. სამი ანგელოზი, რომელიც მომაჩუქე. მე ვარ უბედნიერესი მამა, რომ მყავს ასეთი ოჯახი და მინდა კიდევ ერთხელ იცოდე. კახის აქვს შენთვის რაღაც სათქმელი და მოდი ვნახოთ ვიდეო და ერთად. ანუკა, მინდა მოგილოცო დღევანდელი დღე. შენი თავი მაჩუქა. ძალიან დიდი მადლობა შენ, ძალიან დიდი დამსახურება შენი. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ძალიან მიყვარხარ და ვარ უბედნიერი ესე ადამიანი. რომ ღმერთმა იყო დარწმუნებული იმაში, ყველაზე დიდი სიმდიდრე, რაც მე გამაჩნია ამ ქვეყანაზე, ეს ხარ შენ და ჩვენი პატარები და ჩვენი ოჯახი. ძალიან.